ვიყოთ მაგიდასთან. მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან დატვირთული დღე ჰქონდათ, მაგრამ მაინც მოახერხეთ, რომ მოსულიყავით ჩვენთან სტუმრა. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, ჩვენ დასაწყისში ვთქვით, რომ დღეს 13 თებერვალს მსოფლიო აღნიშნავს კონდომის საერთაშორისო დღეს. შეიძლება ვიღაცას ეს რაღაცა ეუხეშოთ სყურში, ვიღაცას კი არა, მე მგონი ქვეყნის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილს ჯერ კიდევ უხერხულობა აქვს ერთგვარი რაღაცა ამ ფაქტთან დაკავშირებით. დიახ, და შიციის პრობლემებთან დაკავშირებით მიმული არის პირდაპირ ეს თემა. ამიტომაც ჩვენ არ მოგვერიდა და არ ვიუხერხულეთ ამ თემის გასვლა. რატომ არის მნიშვნელოვანი ეს დღე, რა მნიშვნელობა აქვს ამ დღეს? მოდით ამით დავიწყოთ ლაპარაკი. დიდი მადლობა ესეთ პრობლემური თემის გასვლისთვის, როგორც ყოველთვის მიყვებით კალენდარს. ეს არ პრობლემა რეალურად არის ხო სამწუხაროდ, ეს არ არის რაღაცა სამარცხვინო და სასირცხვილო სასაუბრო, აქ საუბარია ჩვეულებრივ სამედიცინო ყოფით არსებასთან დაკავშირებით, ყოფით დაავადებასთან დაკავშირებით. დაავადებებიდან გამომდინარე, უკვე პრინციპში კონდომი დაახლოებით 200 წლის წინ გამოიგონეს, სხვადასხვა მატერიით მზადდებოდა ეს და დღესდღეობით აი ბოლო წლების ფუფუნება მე-20 საუკუნის რო ის ერთჯერადი გახდა. რაც შეეხება კონდომის დღეს, უკვე 1978 წლიდან აღინიშნება, მაშინ შეცი მოგესალმებით, საერთოდ არ იყო აღმოჩენილი და გავრცელებული, თუმცა სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები მაინც პრობლემად ითვლებოდა და შესაბამისად დაჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამაც აღიარა რამდენად მნიშვნელოვანია თავის დაცვა ესეც დაავადებები და უკვე მთელი კვირეულია, თებერვლის მეორე კვირა აღინიშნება სხვადასხვა ამ სქესობრივი გზით გადამდები ინფექციებზე და რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე მიმართული და მათ შორის კონდომი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია და დღევანდელ დღეს ხას უსვამენ ამ თემაზე საუბარს. მართლა ძალიან დაგვეხმარა მე-20 საუკუნის ჭირი, რომელიც ასე თუ ისე მოგვარებულია 21-ში ამ კუთხით გადაწყვეტასთან დაკავშირებით და ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მიცოდეს ყოველდღიურად რამდენად არსებითი არის გადა არსებითი რაღაცების დაწყვეტა შეიძლება ამითი და პლუს კიდე რამდენი რამის თავიდან აცილება სრულიად ძალიან ნიაფი და მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ გადაცემის დაწყების დროსაც აღნიშნეთ და თქვენ საუბრიდან საუბრის დაწყების დროსაც აღნიშნეთ, რომ უხერხულ სიტყვად ითვლება დღემდე ბევრი სიტყვა, რომელიც უკავშირდება ამ საკითხებს. რა კეთდება რეპროდუქციულ ჯანმრთელობას? რეპროდუქციულ ჯანმრთელობას და არამარტო საუბარი არის კონდომზე, საუბარი არის ბევრ სხვა დაავადებაზე, არამარტო სექსუალური რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, არამედ სხვა დაავადებებს. გრიპის გარდა მე მგონი ყველა დაავადება სამარცხვინო. კორონავირუსიც კი გადაიქცა ბოლოს რასიზმის რაღაც საფუძველზე. ხო, რაღაცა ძალიან ის არის. რა კეთდება სახელმწიფოს მხრიდან, რომ ამ მიმართულებით ცნობიერება ავამაღლოთ და უხეშად არ გვხვდებოდეს ყურში ისეთ სიტყვები, როგორც რა მეთოდ კონდომი. რა ნაბიჯები იდგმება ამ სპეციფიური მიმართულებით? ეხა არაფერი ისეთი არ მაგონდება სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული ამ მხრივ, თუმცა სახელმწიფო ძალიან აქტუალურად არის ჩართული გლობალური ფონდიდან გამომდინარე, რომ აივშიცის პრევენცია უნდა გააგრძელოს, მკურნალობა, პრევენცია და ყველაფერი რაც ამასთან დაკავშირებულია უნდა გააგრძელოს სახელმწიფომ და ნელ-ნელა ხდება ამის გადაბარება. რაც შეეხება კონდომს, ესე ოფიციალურად სახელმწიფოს კუთხით არაფერი, თუმცა განათლების სისტემაში ინტეგრირება ალბათ მე და საზოგადოებებს ოდესმე თუ მოხდა ბოლომდე, სადაც უკვე მე არა ოღონ ასაკის მიხედვით რა თქმა უნდა არ იფიქრონ ისევე მშობლებმა, ვინც ამ სიტყვას ესე უხერხულებიან, რომ სკოლაში პატარა ბავშვებს პირველ კლასში ან მეორეში რამის ასწავლიან, უბრალოდ რაღაც დროის განმავლობაში ალბათ ყოფითი პირობები გახდება ყოფითი და არ იქნება ეს ის, რომ ჩემ დროს რომ ბიოლოგიის მასწავლებელი რეპროდუქციული სისტემის ტოვებ და აღმოჩნდა, რომ ჩემი შვილსაც მამდენი წელი გავიდა და ჩემმა შვილმაც იგივე რომ მომიყვა, მართლა ძალიან შევწუხდი ამ ამბით. საერთაშორისო გამოცდილებაზე გითხარით ნათია, თუ აი რა ინფორმაცია გაქვთ, რა როგორი არის საერთაშორისო გამოცდილება იგივე განათლების სისტემაში, რა საკიდან არის რეკომენდებული ამ ინფორმაციის მიწოდება ზოგადად ბავშვებისთვის და რატო ვერ ხერხდება რომ დროულად და საჭირო დროს მივაწოდოთ საზოგადოებას ეს ინფორმაცია? ანუ რა არის საჭირო იმისთვის რომ საზოგადოება დავარწმუნოთ რომ აი ამ კონკრეტულ ასაკში საჭირო რომ ბავშვებს აი ეს კონკრეტული ინფორმაცია მივაწოდოთ? ხო, საზოგადოებამ ალბათ უნდა ისწავლოს სახში ოჯახის წევრებმა უნდა ისწავლოს სიმართლის მოთხრობა შვილებისთვის, ანუ დედებმა მამებმა აუხსნა ყველაფერი სამედიცინო ტერმინოლოგიას რაც შეეხება თავის დროზე. ამისთვის ასე თუ ისე საჭირო არა მარტო ალბათ განათლების სისტემაში ესეთი
შევარდნა პატარა ბავშვებთან, დიდებსაც რაღაცა უნდა ვასწავლოთ. ამისთვის ალბათ მედია ყველაზე კარგი ფაქტორია, ეს იქნება სოციალური მედია, თუ ეს იქნება სატელევიზიო სივრცე, ძალიან კარგი იქნება, თუ ამის კუთხით რაღაც რაღაცები გაშუქდება და მე მგონი ხდება ბევრი რამის გაშუქება უკვე დღეს დღეისობით. კარგი იქნება, რომ მშობლებს ეცოდინება როგორ მოიქცენ, პედაგოგების გადამზადება, მომზადება და სწორი პასუხების გაცემა მოულოდნელ კითხვებზე, ამის ყველა მზად უნდა იყოს ადეკვატური და ალბათ დროთა განმავლობაში მივდივართ, თუმცა ძალიან ნელა, მაგრამ მე ვფიქრობ, მაინც რაღაცები იცვლება. აი დღეს საუბრობდით ბოდიში მანხას, დღეს საუბრობდით, რომ აი უცხოეთში საერთაშორისო აი განსაგანმანათლებლო სისტემაში ჩვეულებრივად აპრობირებული ამბავი, რომ სკოლებში ხელმისაწვდომია მაგალითად იგივე კონდომი და სკოლები რაღაცა მხარდამჭერებად გვევლინებიან. აი რა მოხდება საქართველოშიც, რომ იგივე იყოს? აი რა რეაქცია ექნება მშობლებს? სკოლაში თვითონ რა რეაქცია ექნება და როგორ დავარწმუნოთ, რომ აი რაღაც არ არის წახალისება რაღაცა სექსუალური ურთიერთობების სკოლის ასაკის ბავშვებში და პირიქით ამით ეხმარები, რომ თავი დაიცვას და რაღაცა უფრო დიდი უბედურება არ დაგავანაცვლოთ. სამწუხაროდ ცოტა ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს ამ კუთხით, მე ვფიქრობ, მეტი რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციები ზოგადად იმისთვის უნდა არსებობდეს, რომ ავსებდეს იმ პატარ-პატარა ხარვეზებს, რაც ხოლმე აქვს სახელმწიფოს და მათ შორის მე მგონი განათლების კუთხით მეტი თუ იქნება კარგია. ჩვენი ორგანიზაცია ცდილობს და ასე თუ ისე თბილისში არის პატარა სივრცე ამისთვის დათმობილი, რომ მშობლებს შეუძლია მივიდნენ და ისწავლონ ფსიქოლოგებთან, როგორ ესაუბრონ თავიანთ შვილებს. თუ ამაზე უფრო გაფართოებული რაიმე შეხვედრები იქნება მოსახერხებელი, ალბათ ეს უფრო არაფორმალურ განათლებას შეეხება, როცა მშობლებს ესაუბროთ, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი იქნება და ხელმისაწვდომი იქნება. ევროპის განვითარებული ქვეყნების მაგალითები უნდა მივაწოდოთ ცოცხლად არსებული ისეთ ქვეყნებში, სადაც კარგად აჯანმრთელობის, სადაც არ დგას ჯანმრთელობის პრობლემა, სადაც არ არის აივშიცის პრობლემა, არ არის კესობრივი გზით გადამდებ დაავადების პრობლემა და თუნდაც ის, რომ ჩვეულებრივი ცხოვრება არის ნორმალური, უფრო სპორტს მისდევენ, ჯანსაღი ცხოვრების წესია, ნარკოტიკების მოხმარება ნაკლებია, საუკეთესო მაგალითად ალბათ სკანდინავიის ქვეყნები ჩაითვლება და სკანდინავიის ქვეყნებში ყველა სკოლაში არის კაბინეტი, ჩვენთან რო ესეთი ექთნას კაბინეტი ქვია და ადრე ლუმინალი იყო და ახლა რო პარაცეტამოლია და მხოლოდ ეს წამალი აქვთ ყველაფრის სამკურნალოდ, სადაც არის ადამიანი, ვისაც შეიძლება ან კონსულტაცია გაუწოდოს, ან იცის რომელ ასაკში ბავშვს რა მიაწოდოს და რა მოთხოვნება და იქ არის მოთავსებული სპეციალური ყუთები, სადაც შეუძლიათ ესე აიღონ კონდომი. თქვენ ახსენეთ, რომ თბილისში გაქვთ სივრცე მშობლებისთვის, სადაც შეუძლიათ განათლება, ცნობიერება აიმაღლონ, შეიძლება ითქვას. თქვენ ახსენეთ თბილისს და ძალიან საინტერესო თემაა ეგეც, ხო? თბილისში გვაქვს რაღაც სივრცე, ცოტა ნაკლები. თბილისიც პატარა სივრცეა, სამწუხაროდ ბევრს ვერ მოვიცავთ. მაგრამ რაღაცა არის. ცოტა ნაკლები სივრცე არის ბათუმში, ქუთაისში, აუთ რამდენიმე დიდ ქალაქში კიდე. ხო, რაც უფრო რეგიონებისკენ, რაც უფრო პატარა დასახლებებისკენ მივდივართ, სერვისებზე ხელმისაწვდომობა სულ უფრო ნაკლებია. ამ მიმართულებით რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ ქალაქებს მიიღმა არა მარტო განათლება მივაწოდოთ, განათლებისთვის ვიცი ინტერნეტი შეგვიძლია გამოვიყენოთ და ხარისხიანი ინტერნეტი მივაწოდოთ, მაგრამ გარდა განათლების მიწოდებისა ფიზიკურად რომ მივაწოდოთ შესაბამისი წამლები, ძალიან ბევრი გამოცდილება არსებობს, არ გვინდა ახლა ველოსიპედების მოგონება, შეგვიძლია რაიმე დღესთან დაკავშირებით, კვირეულთან დაკავშირებით მოხალისეები, პროფესიონალები, თუ გინდა სახელმწიფოს და თუ გინდა არასამთავრობო ხალხი შევიკრიბოთ და რაღაცა ესეთი ავტობუსი შეიქმნება, რაღაც პატარა გადასაადგილებელი საშუალება, რისთვისაც შეგვიძლია სოფლებში წავიდეთ და ჩაუტა მივაწოდოთ ინფორმაცია. ეს ძალიან კაი შედეგია, მაგრამ მაინც ერთჯერადი იქნება. მე ვფიქრობ, თქვენნაირი გადაცემები ძალიან კაია, მაგრამ მაინც არ არის. ამიტომ საჭირო ამის განათლების სისტემაში ინტეგრირება მაქსიმალურად, რასაც ხელი შეეწყოს სივრცეა. სკოლა ყველგან არის, სასწავლდაწესებულება ყველგან არის. უბრალოდ პედაგოგმა უნდა იცოდეს, რომელ ასაკში რა ისაუბროს, როდის, რა თქვას და როგორ მიაწოდოს ეს ინფორმაცია, რომ ეს არ იყოს სასაცილო და ეს არ იყოს სივრცხული. აი თქვენ თქვით, რომ განათლების სისტემაში ინტეგრირება არისო ყველაზე კაი გამოსავალი, რომ რაღაცა უფრო მასიურია. მაგრამ აი გარდა მაგისა, სახელმწიფოს ჩართულობა რა პრობლემებს მოხსნიდა და რა განათლების სტანდარტებს სახელმწიფოს გწნების გარეშე არ არის მიეწოდოს არამხოლოდ სკოლის ასაკის ბავშვებს, არამედ მშობლებს. აი რა სერვისები არის საჭირო იმისთვის, რომ რაღაცა ჯაჭურად მოხდეს, როგორც სასკოლო ასაკის მოსწავლების, ასევე მათი მშობლების ცნობიერების ამაღლება. სამედიცინო წესები ყველაზე უფრო ზრდასრული ასაკისთვის, რა თქმა უნდა, ოჯახის ექიმი პირველადი ჯანდაცვის რგოლი, რა ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგადად ყველაზე
ყველაზე მნიშვნელოვანია და ზოგადად ყველაზე ხელმისაწვდომია, ადვილად ხელმისაწვდომია, მით უმეტეს თუ ქვეყანაში და ყოველთა ოჯახსაც ოლოდ, შესაბამისად ამ ოჯახის ექიმებს პირველად რგოლს უნდა ქონდეს ამის შესახებ ინფორმაცია რაღაც დონეზე მაინც, იმათ გადამზადებას ხო გადიან ხოლმე რაღაცებს რო სწავლენ, მათ შორის კარგი იქნება თუ ინფორმაციის სწორად მიწოდება მშობლებისთვის გარკვეულ დროს იქნება შესაძლებელი. სკოლებში თუ იქნება ფსიქოლოგები, რომლებიც თავის დროზე აღმოაჩენენ რა პრობლემა როგორაა და მშობელს თუ პედაგოგს დროულად მიაწოდებენ ამის შესახებ კითხვას, რა თქმა უნდა, ესეც ძალიან გამოსადეგარი იქნება. ესე რომ თქვენი ორგანიზაციის შესახებაც მინდოდა მეთქვა, უბრალოდ მეკითხა, თუ თქვენ გეთქვათ, როგორც როგორი ამბობთ თქვენი ორგანიზაციის საქმიანობის შესახებ და იმის შესახებ, თუ როგორ ახერხებთ კომუნიკაციას სხვადასხვა სამიზნე ჯგუფთან, როგორ გადიხართ, რა ფორმას ირჩევთ კომუნიკაციას, იმიტომ რომ ჩვენ ვახსენეთ ბევრი სხვადასხვა საზოგადოებრივი განწყობა, რომლის გამოც შეიძლება ესა თუ ის სერვისი იყოს არასწორად გარკვეული, მაგალითად სოფლებში თუ ჩავალთ და დაიწყებთ კონდომების დარიგება, ცოტა ეპატაჟური საქციელი იქნება. ხო, რაღაცა სწორი კომუნიკაციის ფორმები. კონდომების დარიგებით არ უნდა დაიწყოთ სოფლებში მუშაობა. ანუ რა ფორმებს ირჩევთ კომუნიკაციის სამიზნე ჯგუფებთან მუშაობის დროს? ჩვენი ორგანიზაცია უკვე 20 წელია რაც არსებობს საქართველოში. ბათუმში 2003 წლიდან მუშაობთ ესე აქტიურად და მაღალი რისკის ჯგუფებთან დაიწყეთ მუშაობა. ანუ ყველა ჩვენი ბენეფიციარი შეიძლება ქართული სივრცის, ქართული გაგების მიღმა დარჩეს, მუშაობთ ისეთ ხალხთან, ვისაც აქვთ მაღალი რისკი, რომ დაემართოს გასაუბრების გადამდებ დაავადებები ან HIV ინფექცია. შესაბამისად, ამათთვის სერვისის მიწოდება განსაკუთრებით რთული იყო, ამიტომ გადავამზადეთ ექიმებს, ფსიქოლოგებს, სოციალურ მუშაკებს და ისინი დადიან იმ ადგილას, სადაც კონცენტრირებულია ჩვენი ბენეფიციარები და იქვე აძლევენ, აწვდიან ინფორმაციას, აწვდიან კონდომებს, ასევე შეუძლიათ ტესტირება გაუკეთონ HIV-შიც და სხვა დაავადებებზე, სქესობრივი გზით დაავადებებზე. რაც შეეხება ბათუმში, ამჯერად მხოლოდ მაღალი რისკის ჯგუფებიდან მუშაობით შემოვიფარგლებით, თუმცა ძალიან ბევრი პროექტი გაგვეხორციელები ახალგაზრდებშიც და თანდგომა ჩართული იყო მედა საზოგადოების დასაწყისი ეტაპზე შექმნაში, შემუშავებაში და ტესტირებაში, აპრობირებაში სკოლებთან. მოამზადა ფსიქოლოგები, პედაგოგებს ტრენინგებს უტარებდნენ თბილისში ჩვენი პედაგოგები, სადაც პილოტურად გაეშვა უკვე დაწყებით კლასებში და არის ამ კუთხით მუშაობა. რეპროდუქციულ ჯანმრთელობას რაც შეეხება, ძალიან ბევრი რამის გაკეთება გვინდა, ვაკეთებთ და გვაქვს სურვილი მომავალშიც. მომავალშიც მივყვეთ მაგას. წარმატებას ხისურვებთ. ნათია, მადლობა. თუ არის შესაძლებელი, რომ თქვენი ორგანიზაციის მისამართი თქვა, რომ მელიქიშვილი 35 ახალი მისამართი გაქვს. და ვისაც შეუძლია ამ ეტაპზე რომ მოვიდეს თქვენთან კონსულტაციისთვის, მხარდაჭერისთვის, შეუძლია მოვიდეს ყველას. სამეგობროსაც, მშობლებსაც, ბავშვებსაც შეუძლიათ, იმიტომ რომ ყოველთვის არის ჩვენთან 12-დან 8 საათამდე ყოველთვის არის კონსულტანტი, გარდა ამისა სოციმუშაკები როგორც გითხარით გასვლით სამუშაოებს, ეგეთ წოდებული outreach სამუშაოები ქვია ჩვენთან, ველზე მუშაობენ. აი ბექა ჩაგერთობა და ალბათ უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ თემაზე, მაგოთხითაც მუშაობენ სოციალური მუშაკები და ოფისში ნელიქიშვილის 35 ნომერში პირველ სართულზე 12-დან 8-მდე ყველა სამუშაო დღეს გელოდეთ. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელმა გაიგონა ალბათ და მიზნობრივმა აუდიტორიამაც, ვისაც აქ კითხები და ვისაც ჭირდება კონსულტაცია ამ თემებზე, ნელიქიშვილს 35-ში გელოდებენ. მოკლედ მაყურებელს შევახსენოთ, ნათია ხარატი ორგანიზაცია თანადგომას ხელმძღვანელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.